სხვადასხვა ქვეყანაში ფაქტების გადამოწმებლები ცდილობენ გადაამოწმონ სხვადასხვა დეზინფორმაცია და ნარატივი, რომელსაც ავრცელებს რუსული მედია. მათ შორის არის ერთ-ერთი კომპანია LogicallyAI, რომელიც იყენებს ხელოვნურ ინტელექტს იმისათვის, რომ დაამონიტორინგოს ეს ნარატივი და იმისათვის, რომ სოციალურ ქსელში იყოს აღნიშნული და იდენტიფიცირებული, თუ რა არის სიმართლე და რა არის დეზინფორმაცია, მათ შორის როგორც ტექსტური შეტყობინებები, ასევე ფოტოები, ვიდეო და აუდიო მასალა. ამასთან დაკავშირებით ჩვენ გავესაუბრეთ LogicallyAI-ს წარმომადგენელს, რომელიც მუშაობს კონკრეტულად რუსული დეზინფორმაციაზე, მისი ჯგუფი ამ საკითხთან დაკავშირებით მუშაობს. აღსანიშნავია ის, რომ LogicallyAI გასულ წლებში მუშაობდა COVID-19-თან დაკავშირებით და დეზინფორმაციაზე, რომელიც ვრცელდებოდა COVID-19-ზე. ამჟამად კი მათი ერთ-ერთი მთავარი ფოკუსი არის რუსული მედია და რას ავრცელებენ ისინი უკრაინასთან დაკავშირებით. გარდა ამისა, როგორც ისინი აღნიშნავენ, მაგალითად, ჯერ კიდევ ომამდე რამდენიმე თვით ადრე ხელოვნურმა ინტელექტმა შენიშნა, რომ გაიზარდა სოციალურ მედიაში ინფორმაცია, რომლის მიხედვითაც უკრაინა არის ნაცისტური ქვეყანა და რომელსაც მართავენ ნაცისტური ჯგუფი წარმომადგენლები. მაგალითად, ბოლო კვირის განმავლობაში რამდენიმე ნარატივი გამოიკვეთა, მაგალითად ის, რომ უკრაინის შეიარაღებული ძალები უმიზნებენ მშვიდობიან მოქალაქეებს და სამოქალაქო ინფრასტრუქტურას. ნარატივი იმის თაობაზე, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მოახდინა ჩრდილოეთი ნაკადი ორის საბოტაჟი და ნარატივი იმასთან დაკავშირებით, რომ უკრაინა არის სატელიტი ქვეყანა, რომელიც ასრულებს დასავლეთის ყველა ბრძანებას. ყველა ამ ნარატივთან დაკავშირებით შესაბამისი დეზინფორმაციული პოსტები ქვეყნდებოდა სოციალურ ქსელში და სწორედ ეს შეამოწმა LogicallyAI. ჩვენ გავესაუბრეთ კაილ უოლტერს, რომელიც სპეციალიზირებული არის და მუშაობს LogicallyAI-ში. მისი თქმით, ბოლო პერიოდში განსაკუთრებით მთავარ სამიზნეს რუსული პროპაგანდის წარმოადგენს აფრიკული, სამხრეთ აზიური და ასევე ლათინური ამერიკული ქვეყნები. So speaking specifically about the sacrifices that თვლი რომ რუსული პროპაგანდა გარკვეულწილად იცვლება. მთავარი განსხვავებაა ის, თუ რომელი რეგიონია სამიზნე. ამჟამად ეს არის გლობალური სამხრეთი, აფრიკა, ლათინური ამერიკა, ვიდრე დასავლური ქვეყნები. ჩვენ ბევრ სხვადასხვა მიდგომას ვიყენებთ კვლევის დროს. არსებობს ტექნიკური მხარე, რომლის დროსაც ხელოვნური ინტელექტის მანქანა იდენტიფიცირებას აკეთებს ნარატივის, რომელიც იწვევს ყურადღებას. ასევე გვაქვს ადამიანური რესურსი, რომელიც აკეთებს წარმოდგენილი ნარატივის საგნობრივ ანალიზს. ერთი სიტყვით ვაგროვებთ, რაც შეიძლება მეტ ინფორმაციას, რომ შეიქმნას ზუსტი კონტექსტი და არ მიეწოდოს საზოგადოებას მხოლოდ ცალმხრივი ინფორმაცია, რომელსაც აჟღერებს რუსული მედია. ამჟამად რუსულ პროპაგანდას კონკრეტულად საქართველოს სამიზნეში არ ყავს, ისევე როგორც არც მთლიანად კავკასიის რეგიონზე, მაგრამ არსებობს შემთხვევები ოკუპირებული აფხაზეთიდან და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთიდან, როდესაც ისინი ცდილობენ ითამაშონ პრორუსულ სენტიმენტებზე. მოგეხსენებათ, ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთს უნდა და რეფერენდუმის ჩატარება რამდენიმე თვის წინ. თუ პროპაგანდის კონკრეტული ფოკუსი არ არის ისეთ ქვეყანაზე, როგორიცაა მაგალითად საქართველო, მაინც ჩანს ის გვერდითი ეფექტები, რაც პრორუსულ ნარატივს მოყვება. მთავარი გასაღები იმისა, რომ არ მოუტყუდეთ ინფორმაციულ ტალღაში, არის ის, რომ არ მივიღოთ რაფად გადაწყვეტილება. ერთ-ერთი რამ, რასაც რუსული პროპაგანდა ცდილობს, არის შენი დაბნევა და გაბრაზება. თუ შეხვდები თემას, რომელიც გაღიზიანებს ან გარკვეულწილად გაბნევთ, ცოტა ხანს უკან დაიხიე, დაფიქრდი, გაანალიზე, გესმის თუ არა მთლიანი კონტექსტი, იცი თუ არა საკითხის უკან არსებული ისტორია და მხოლოდ შემდეგ გადაწყვიტე, რასაც ხედავ და გესმის, არის თუ არა სიმ